გახლავთ გიორგი კაპანაძე, 19 წლის სტუდენტი, ვსწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტზე, მესამე კურსზე. მე ვარ დიანა, ვსწავლობ ჟიული შარტავას სახელობის უნივერსიტეტში ეკონომიურ ფაკულტეტზე და ვარ მოდელი. რა ვიცი, ყველანაირად ვეცადე, რომ ყოფილიყავი ლივჩი მხიარული. რამდენად გავიხსენე არ ვიცი, მაგრამ ყველანაირად მე ვეცადე. წინა ორი ტურის განმავლობაში ალბათ ცოტა შედარებით უფრო აქტიური ვიყავი ჩემს პარტნიორებთან შედარებით. მე ძალიან მიმართლებს ბიჭებში, ყველა მიხვდება ძალიან კაი პიროვნება და რა ვიცი, სულ მე მინდა რომ მოვიგო. მოგების შანსი ყოველთვის არის. თუ ფიქრობ რომ მაქვს. საით მიდიოდით? ჰა? საით მიდიოდით? მე რა ვიცი, მივიდიოდი აქავთან და გავიჭერე და შენ? მეც რა ვიცი, რაღაც ვაპირებდი მეგობართან და. აა, მეგობართან მიდიოდი? აბა. აბა რო გავიჭედეთ. რა მოდი აბა შეიძლება რაღაცა უშვეო ამ ლიფტს. გამოვიდეთ აქედან, კი აბა. ნეტა რა ქვია ლიფტი არს? თვითონ ვინ აკეთებს? არ წეხან იქით კი აკეთებდა ვიღაცა. ხო? არა ჩვენ არ გვიშვებიან. სანამ გამოვალთ აბა. ჩემი წიგნია ეს. მართო? აბა. ვაიმე შენ რა მაგარი ყოფილი. აბა. სასიყვარულო ლექსები და რაღაცა, აბა? ისეთ პონჩი, ყველანაირი, ყველა სახეზე. რაც მაინტერესებს, რაც ეს ერთია თუ იქ კიდე გაქვს? აა, კი. ყოჩახ შენ რა ნიჭიერი ვიღაც ყოფილიყავი შენ, მოვიდი. როგორ გაიჭედე, ა ლივჩი? აბა, გავიჭედეთ ასე. ძალიან კაი, აბა ეხლა ვაიმე ყოჩახ, ეგ მერე წავიკითხოთ, კაი? სანამ გამოვოთ, იმედია თუ გამოვიდეთ. ხო, თუ არ თუ გაჭედილი ვიყავდით ხო რაღაცა. საუ რა ვქნა. ცუდი სიტუაციები ხდება. კი, ძალიან. ესა ბესო გაიცანი. ვა, სასიამოვნო და ბესი. ვა, რა კაცია. ხო მაგარია. მაგარი ბესო არა. აუ, გავიჭედეთ რაღაცა გვიშვე, რომ რა გეხვეთ, მე უკვე მეშინია ლიფტში გაჭედვა. მოიცადე, კარგ ხმას გამოსცემს. კიდე? ესე არ მღერის, არა. როგორ? ხევზე. აა, ხელი. მოდი. კაია ხო? აბა. გამარჯოს მესი კი. შენ რაღაც არ გინდა ხო ლიფტიდან გამოსვლა? მე? კი მინდა, მაგრამ რა გამოგეჭვა არ ვიცი. არა, საშვები და გამოვიდეთ რაღაცა დაუძახე ვიღაცას ბესიკი! ბესიკი. ბესიკი შენ გყავს არა? ბესიკი! ეს გოგოები ვინები არიან? ესენი არიან კლასელები. რატო არიან აქ? ისე. აა თუ ისინიც რაღაცებს აკეთებენ? არა. მაგარი ახლობლები არიან, არა? აა მეგობრები? ძალიან კაი, აქ ბესიკი. ამას ბესიკი არა? რა უნდა ერქვას? რა უნდა ერქვას აბა? კარგი ბესიკი. გიო. ხო? აა სეხნია. აი ნათლია მე ვიქნები. თუ ყავს უკვე ნათლია. არა, არ ყავს. ხო, მაშინ გიორგი ქვია. ბაზარი არა. ვაიმე, რაღაცა რა ნანა. რა მოდი ნანა. აძინებ? არ უნდა ეხლა გავაღვიძე რომ აქ მომეყვანა. სტუმრად რომ მივდიოდი და რა იცოდა რომ გაიჭედებოდა ლიფტში. მე იმიტომ ჭყავ ეს ამდენს ხედავ. ხო შივა. რა არ გეხვეწები რა, ესე ლიფტში ვერ იმაშვები რა. მე გაგვიღეთ. მაგრამ ნა, ბებია ჩემი სახლი, რა ვეტევებოდო, ელოდება, მე მგონი ყოველ დღე, იცი რა დღეშია? რო არ უყიდო დღეში ერთი 15 ცალი შანსი არა, მაგრამ თამაშობს. და იგებს კიდევაც სხვათა შორის. აი, აი, კარგია რა გინდა, თუ იგებს კარგია, თორე ისე გაგაკოტრებს მე. არა, ვიგებთ. კარგია. მოდი რაღაც კუბური იმღერე, კაი, არ გინდა ხალხური, არ გინდა მითომ დისკოტეკა. პრისიონერა ვიმღეროთ. უიმე, შენ ეხლა არა თქვა პრისიონერა გიყვარს. ჰა? არა. არ შეგრცხვეს. არა. ვიდრე არის არ შეგრცხვეს. პრისიონერა სიმღერა კარგია. სიამოვნებით უსმენ. მართლა? აბა. შვენიერია. მეზიზღება კინო სიმღერას რა მოსაზვენი პრისიონერაა სხვა არაფერი. არა, განა ეს როკ ვარიანტი აქვს კარგი, როკ ვარიანტი. ხო, მართალი ხარ. აბა. როკი, თან იცი რა შედის, რა მომსინი აქვს. ხო, რას უსმენ შენ, როკს? რეპს? არა. პოპს. კაროჩე, რაც მომეწონება ყველაფერს უსმენ რა. ხო? აბა. შენაირი ყოფილი. რაც მომწონს იმას უსმენ. რომელ ხასიათზე ვიქმნებ, ხო? ხო, რა გააჩნია. აი რამშტაინს უსმენ, რამშტაინის ხასიათზე ყოველთვის. ვაიმე მეზიზღება რა. გიჟია, გიჟი. ცხოვრება რთულია, ყველა გართულია, ჰანგი ქართულია, წანზომი ჩართულია, ცხოვრება რთულია, აწყო წარსულია, ყველგან ყველაფერი მთლიანად აბსურდია. ცხოვრება რთულია, ქვეყანა მაურია, ჩვენ დროს ჩამოვრჩით და დრო კი ჩართულია. ცხოვრება რთულია, ეს ხომ ქართულია, თუმცა ეს სიტყვები რა ამის პასუხია, ცხოვრება რთულია. Молодец. რუსული იცი? რუსული? Понимаешь ты русский? Ცოტა. Ты понимаешь? ცოტა. На русском скажи ты мне. Понимаешь ты? არა, მაშინ არ გვესმის. მაშინ არ გვესმის. მაშინ არ გვინდოდეს. Иди, прочитай мне еще один стишок. კიდევ ერთ წაგიკითხა, კარგი. ეგ გაიგე, ხო? Ты понял? კი, მესმის, მაგრამ ვერ ვლაპარაკ. Ты понял, что я тебе сказала? Да. Прочитай, пожалуйста. ვითომ უსიყვარულოდ. ცოტა რაღაც გალაქტიანსაც მოგხსნა ეს ხე. აა, მე უნდა მეთქვა. უსიყვარულოდ ადამიანს ყოფა არ აქვს, მისთვის არა, ამაქვეყნდა არც რა ნათელი სიყვარულს უმღერს ყველა კაცი, ყველა ჭკვიანი სიყვარულია, ყველა კაცის წმინდა სამთელი. უსიყვარულოდ არა რა, ყოველი წამი ამაო არის, ყოველივე უსიყვარულოდ. უსიყვარულოდ სასჯელია ყოფნა ამ ქვეყნად, სიყვარულიც კი ამაოა უსიყვარულოდ და ამიტომაც ყველა კაცი მხოლოდ მას ეთვრის და ამიტომაც ვერ ვინც ცოცხლობს უსიყვარულოდ. უსიყვარულოდ არ არსებობს თვით სილამაზეც, თვით უკრავაც. ეს გალაქტიონის ლექსია, ხო? ბოლო. უსიყვარულოდ, ხო? მისწავლია რაღაც. სკოლაში. გისწავლია, ხო? რომელ სკოლაში სწავლობდი მაშინ? მე ავაბარში. ხო, მე რამდენში? ყობახიძე. მუშაობ? მე არა. რატო? ვისეოდები? ჯერ რა დრო შემუშავა ჯერ პატარა. რამდენი წლისა ხარ მართლა? 19. მართო? არ გეტყობა. შენ? 19 მეც. მეტყობა? არა ხო ვაი. ვაიმე როგორ გამახარე. ხო გეუნები, კლასელები ვიყავით და არ ვიცოდი. ხო რა. მართლა გეუნები. ვარკეთილში ისე რა ხდება? კაი ამინდებიან? რა ვიცი, არის რა. მე მგონი ქარია. ხო რა, მან ყოველთვის ქარია, პასტაია. ვაიმე, ვაიმე, გვიშმიშველე რა, რაღაც არ შემიძლია ამდენ ხანს აქ ყოფნა, ცუდად ვარ, ეხლა შეიძლება გული გამიჩერდეს. რატო? მერე რას იზამ, ა? რას იზამ, სერიოზულად, აი ეხლა მე რო გული წამივიდეს. არ ვიცი. არ ვიცი. ნეო. პატრულს გამოძახ და ვიტყვი, დიდი მადლობა პატრულს ეთქვი. ითანამშრომლ. დადგება და ოპერატიულ შემოვლას ვაწარმოებდი ჩემს კვადრატში, სადაც შევამჩნიე რომ გულწრფელი ხო კაკა. მართალია, მართალია, მართალია. ეხლა გეუნები თორე როგორ დაუძახებ შენ პატრულს? აი ეხლა ამ წუთაზე რო წავიქცე. მე წავიქცე. შენ წაიქცევი ჩემთან ერთად. ვაიმე რა ბიჭი. ფეხბურთს თამაშობ, ხო? შენ გცოდნია, ხო? კი. კიდე? კიდე მეც არაფერს. დასასვენებლად მიდიხარ სადმე? კი. სად? ქაულეთი ბატონო. ქაულეთი. ძალიან კაი. აბა, შენ? მე არ მეცინება. რატო? არა, არა, სიონში მივდივარ. სად? სიონში. თიანეთი გაიგო. რატო? რატო და იქ სიამოვნებს ხოლმე. სიგრილე. იქ კარგია, იქ მაგარია, იქ შენ არ გესმის. რატო? მე უნდა ანტალიაში წავიდე. ვაუ, მაგარია. არ გჯერა? კი. ჯერა ხო? კი, ვისაც გჯერა გაგვატარეთ, ხო? შენ ჩემი გჯეროდეს. გჯეროდეს ჩემი. აი შენ რო იყო აქტიური ჩემთან, აი მინდა იცეკვა იმ რაღაც გიჟური რაღაცები, დედა უნდა გავადრო და გამოვაკირო და ლიფტიც. აი მოიცადე, გავიცემთ აბა. ეხლა ორი დღის წინ მანქანა მოვიგე. აბა ბიჭო, ეხლა მანქანით ვიყავი აქ მოსული. რას იზამ? რას იზამ? აი ხა ის ხო იყო რაღაცა იუბილეე თუ რაღაცა. ხო იყო, შენ არ გიყურე, შენ აზე არ ხარ, ხო აა? სამი წელი. ხო და მოვიგე. სიყვარული დაფრინა. ხო, სიყვარული. შენ შეყვარებული ხო არ ხარ? არა. რატო მიხმო? რატო? ვარკეთილში მამაზე გოგოები არ დადიან? არ ვიცი. დადიან, მაგრამ დადიან? რას იზამ? მაგრამ ჩემსავით არა, ხო? ხო არა. მარტო დადი. მარტო დავდივარ. არ ვიცოდი ვარკეთი გამოვივლი ხოლმე. კი ბატონო. კი. გამოვიარე ხო? სად რომელი მარშრუტ გამოდი შენ სახლამდე? ჩემ სახლამდე არ ვიცი მარშრუტი საერთოდ არ მოდის, მგონი იქ ვარ მეტროსთან. ეგრევე მეტროსთან ხარ? ეგეთი თვალებით ნუ მიყურებ მეშინია რო გიყურებ. რატო კაცო? მეშინია არ მცემო შენ. არ გიყვარს ბილ? აუ როგორ არ ჩემი ძმები არიან. ჩემი ძმები რობი უილიამსთან ერთად ხო ვიქეიფობდით. ბიტლსებში შევიარეთ მე და რობი და როგორ ახართ? ნიჩივო, ნუ პატიხონკუ ჟივიო. აუ რუსული რა ტეხავს არ იცი რა არის ბიჭო სირცხვე. ასწავლე მე. Хочешь? კი. Базари არა. Хорошо, я тогда буду с тобой на русском говорить. ეხლა არ გვინდა ოღონდ. Я щас. რომ გავალკე. არა, я щас хочу. არ კი ეხლა არ გვინდა. არა, მე უნდა გასწავლო. რუსული შენ არ იცი და ტეხავს ბიჭო საქართველოს რუსული. რუსული მაგარი ენაა და შენ უნდა იცოდე. ვინც არ იცის რუსული, ხო? რა ვი რა, ჩემთვის რა. ეს მეც მინდოდა უცოდო და მაგრამ მასწავლებენ. Я тебя научу. Я тебя научу. Хорошо? Давай. Давай? Давай. Хорошо. Нет, я тебе буду. Ара, я тебе буду говорить на русском, а ты мне отвечай, постарайся тоже на русском, хорошо? А на русском я не могу. Хо, на русском. А как ты хочешь учиться? А как ты хочешь учиться? Мэри. Ар, я мэра тебя не увижу. Давай, ну. Ты умеешь петь? Танцевать умеешь? Танцевать умеешь? На русском отвечай. Нет? Нет? Почему? Нет. Я на русском говори. Ай, არა, я. არა, ეხლა უნდა ვინერვიულო. კაცის გული ისეთია ვითმორევი შავი ზღვის არაგი და კარგი ცოლი ყავდეს მაინც ენატრებას ისა მაინც. ინატრე. დაუყარეთ რომ ძველ ხანჯალს დაეცეს, გაისარჯოს და ბრძოლებში გაიხარჯოს, გაუმარჯოს საქართველოს მზეს და ზეცას. საქართველოს ძლიერებას გაუმარჯოს. ცხრალახვა რომ დამარტყან ცხრაჯერ გურში მტრის ჯინაზან ცხრაჯერ მწარედ გავიცინებ. დავიღლები საქართველოს სიყვარულში სასთმალს ერთხელაც არ დავიცინებ. Всё? И всё, ახლა ბოლომდე ხო. Такие маленькие стишки ты знаешь, да, парень? აბა დიდი მოყვიგინდა? ძალიან მე არ გაჩერდე. საქართველოში მოვიდა დესპანი გამოჩენილი. ო, ჩემთან. მქარდის გამოეგზავნა თამარისათვის წერილი ენისგან უთქმელ კადრის იწერებოდა მურდალი მეიკონის სასულთნო სახელოვანი სულთანი გაუცნობ ქართველთა მეფესა მეფეთა გადამჯეგელი რომ დედაკაცი ყოველი არის შენსავით რეგვენი იქამდე როგორ ამაღდი ან ისე როგორ გალაღდი რომ დღეს ყველა გმორჩილებს ვისაც მონობდი აქამდე რომ ქვეყანაზე გაისმი შენი ჯარების გნიასი ლამის სირცხვილი დავიწვა თავზე გვაზიხარ დიაცი ან რა უფლებით გაბედე ხელში იმ ხმალის დაჭერა რომელიც დიდმა ალაჰმა მარტოდენ ჩვენთვის გაჭერდა ანუ იქნება ასპიტო რომ მაგით ქრისტიანება მუსულმანები გავწყვიტან მაგრამ აა დაგავიწყდა აი ნუ მიყურებ ხოლმე და რომ მიყურებ ხო რა ვიბნევი რა აი ნუ მიყურებ ვიცი მაინც ბიჭო ცოტა ნაზად რა არის უხეში ხარ კარგი უკანაც წინ აღარ წინ დაამთავრე ხო არ ვიცი ხო და ლამაზად დაგიწყდა გაჩერდა ჩვენ ერთი გუნდი ვართ საქართველო ხო ლამაზია ეს სიტყვა. აბა ეხლა გავხელა. ნახე, შენ ძალიან გათამამდი, აი. გაგისწორე, აი. არ მოგხვედრია, აი, ჩემი ხელი. დიდი ხანია. არა რა, შენთან საინტერესო არ არის, არა რა. რატო? ცოტა თავი ასე ქენით, აი ასე. ეს ცოტა გადაწიე. ვა, ბიჭო, შენ რაღაცა თმების და ალერგია ხო არა გაქვს? წადი. მოიცა, არა, თმები არა. აი ესე მიიხედე ცოტა. ცოტა ზემოთ. არა, მასე არა. აი ესე. აი ესე. ცოტა ხარი. წადი. ვის უყურა ბიჭო? პროფილში კაცო. პროფილი ვიცი რომ მაგარია. მე ვიცი რომ გადავიღებ, всё. გადაღებულია. На минуту, знаешь, почему я хочу с тобой на русском говорить? არ ვიცი რატო. Не знаешь? Потому что ты должен знать русский язык. Понимаешь? Я тебе сейчас... Если ты не хочешь, на минуточку я тебе когда говорю. Если ты не хочешь на русском говорить со мной, хорошо? Тогда не будем говорить. А когда мы отсюда выйдем с лифта, хорошо? А я тебя научу потом. Только будешь учить. Все, он сейчас нет. Хорошо? Давай. А если я буду говорить на русском, я поговорю с тобой на русском, а ты на грузинском мне будешь отвечать. Эхла? Хо, хорошо? Эхла, Потом? Потом. Хорошо, хорошо. Давай. Ты мне даешь это слово, что ты будешь со мной говорить на русском? Давай. Да? Да. Хорошо, вот я именно тебя буду ждать. Завтра 2 часа будешь приходить на урок, принесешь одну пасту, бумагу, не тетрадь и $20. Месяц будешь платить мне $20. Мосуа? Все. И ты за месяц, нет, за 2 месяца будешь русский знать, как я разговариваю. Давай. Хорошо? Хочешь ты? Да. Все? Да. Договорились? Да. Завтра не опаздывай на урок. Давай. Хорошо, мальчик! Да.